ათასამდე სამხედრო 14 ქვეყნის წარმომადგენელი ვაზიანი სამხედრო ბაზაზე ნატოს სწავლების მეორე ეტაპი უკვე განახლდა. მანევრებს დღეს საქართველოს პრეზიდენტიც ესწრება. ვაზიანის სამხედრო ბაზაზე თავდაცვის მინისტრი და დიპლომატიური კორპუსის წევრებიც იმყოფებიან. კოოპერატიული ლანსერი სავარაუდოდ 1 ივნისს დასრულდება. პარტნიორობა მშვიდობისთვის ეგიდით ნატოს სტრუქტურის პირველი ეტაპი 19 მაისს დამთავრდა. Georgi Kepuladze imqopeba Vazianis bazaze. Georgi, dges ra tipis tsrtna mimdinareobs Vazianshi. Dges mimdinareobs satsetskhle momzadeba jariskatsebis, rogorc tsvilkalibriani tsatsatsroli yaragidan, aseve avtomatori tsatsatsroli yaragidan, konkretuli instruktorebi dakhmarebit, romlebi dzirithadat arian Amerikis Sheertebuli Shtatebidan da Didi Britanetidan jariskatsebis stavlobet vizashis srolas svadasva pozitsiebidan. Stavlobas ezreba sakartvelos prezidentis, romel randomime tsutis tsin chamovida Vazianshi, stavlobas sakartvelos prezidenttan ertad ezreba gaertianebuli shtabis uprosi და საქართველოს აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. კოოპერატიული ლანსერი საერთოდ იყოფა სამ ნაწილად. პირველი ნაწილი იყო, პირველი ეტაპი იყო ინდივიდუალური მომზადება, მეორე ეტაპი, რომელიც დღეს სტარდება, ეს არის კოლექტიური მომზადება ათეულების და ოცეულების შემადგენლობაში, ხოლო მესამე ეტაპი იქნება უკვე მთლიანად ნაციონალური ბატალიონის მოქმედებები. საქართველოს პრეზიდენტი, როგორც გითხარით, სწავლების ყველა ეტაპს დაესწრება დღეს რამდენიმე წუთის განმავლობაში. როგორც ჩვენ გვითხეს, პრესისთვის იქნება 31 მაისი კიდევ ერთი დღე ღია, როცა გვაჩვენებენ პრესა სპეციალურად ბატალიონის მოქმედებას თავდაცვაში.